დაახლოებით 9:00-ში ერთიანი ეროვნული გამოცდების პირველი დღე დასრულდება. მწუთებში აბიტურიენტების მეორე ნაკადი გამოცდას ქართულ ენასა და ლიტერატურაში აბარებს. ანალოგიური გამოცდა ხვალაც გაგრძელდება. საგამოცდო პროცესი დღეს ერთდროულად 12 ქალაქში მიმდინარეობს, რისთვისაც 17 საგამოცდო ცენტრია გახსნილი. პროცესს 1300 კურატორი და 850 ვიდეო თვალი აკვირდება. წელს გამოცდებზე სულ 35000-მდე აბიტურიენტია დარეგისტრირებული. Ძად ვიყავ, ემზადებოდი 2 წელი, არ გამჭირვებია. თემა დავწერე, დათა თუთაშხია, დახასიათება მხატვრული. თავარი აიფიქრავ, არიჩქარო. ეროვნული გამოცდა არისო ისეთი რთული, რომელიც თითოეულ აბიტურიენტისთვის რამე სირთულეს წარმოადგენდა, მაგრამ მაინც თავარია ფიქრი და არიჩქარო გამოცდაზე და ყველაფერი კარგად იქნება. პირველ და მეორე სესიაზე დღეს იმაყოფილიდან 731 მეორე სესიაზე და 732 პირველ სესიაზე. არ გამოცხადდა 21 მეორე სესიაზე და 13 პირველ სესიაზე. დაგვიანებები არ ყოფილა, რაც შეეხება დარღვებს, არანაირი დარღვევა ბავშვებისგან არ არის.